სპორტ დარბაზის მშენებლობა მიმდინარეობს ქარელის მუნიციპალიტეტში, სოფელ ბრეთის მეურნეობაში ორსართულიანი კომპლექსი შენდება, სადაც განთავსებული იქნება როგორც საჭიდაო და სატრენაჟორო დარბაზები, გასახდელები, საშხაპები და სველი წერტილები, ასევე სამედიცინო და სამუშაო ოთახები. სტადიონის მოწყობის სამუშაოებია ქარელშიც უკვე დასრულებულია სტადიონის შემოღობისა და შეღების პროცესი, მოწყობილია ტრიბუნებიც. საშეჯიბრო კომპლექსი იქნება, გვაძლევს ტერიტორია მაგის საშუალებაში დაფართი, ასევე იქნება სატრენაჟორო დარბაზი, იქნება კრივის დარბაზი, ქვეყნის მასშტაბით და საერთაშორისო მასშტაბით შეიძლება უმასპინძლოთ შეკრებებს და შეჯიბრებს სხვადასხვა სპორტულ ღონისძიებებში. გარდა ამ კომპლექსისა, ქარელის მუნიციპალიტეტში, ქარელის ცენტრში მიმდინარეობს სპორტული მოედნის მშენებლობა. ამ ეტაპზე დასრულებულია მონოლითის სამუშაოები სრულიად. ახლა მიმდინარეობს ლესვითიდან ბლოკის წყობის სამუშაოები, რომელიც უკვე დასკვნით ფაზაშია. ამ ეტაპზე კიდევ მიმდინარეობს მოცემული გადახურვის სამუშაოები, წამწეები, ფერმებით. მიმდინარეობს ჰიდროიზოლაციის სამუშაოები სახურავზე, რომელიც მოცემულ თვეში დასრულდება.